სოფლის მეურნეობის სამინისტროს და საქართველოს სტატისტიკის ეროვნულ სამსახურს შორის თანამშრომლობის შესახებ მემორანდუმი გაფორმდა. მემორანდუმი ურთიერთ თანამშრომლობის განვითარებასა და სოფლის მეურნეობის სექტორში სტატისტიკური ინფორმაციის სრულყოფის მიმართულებით აქტიურ თანამშრომლობას ითვალისწინებს. წლის დაწყებამდე 6 თვით ადრე საქსტატის სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინტერესში შემავალი სტატისტიკური მაჩვენებლების ჩამონათვალს მიაწვდის. Ამ მემორანდუმის მიხედვით სტატისტიკის ეროვნული სამსახური სოფლის მეურნეობის სამინისტროს ჩამოაწვდის კალენდარული წლის დაწყებამდე 6 თვით ადრე იმ სტატისტიკურ მაჩვენებელს, რომლითაც მოხდება სოფლის მეურნეობაში სტატისტიკის მომზადება და ასევე მოაწვდის ყველა იმ სტატისტიკურ პროდუქტს, რომელიც არის მნიშვნელოვანი სოფლის მეურნეობის სამინისტროსთვის. საქსტატისტვისაც ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა არის, რადგან ეს კიდევ ერთხელ გვიჩვენებს იმას, რომ ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია სტატისტიკური მონაცემების მიღება და განსაკუთრებულად აი ამ მნიშვნელოვან დარგზე, რომელსაც სოფლის მეურნეობა არის წარმოადგენს და სადაც მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი არის დასაქმებული.